მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ბორიგი პოდკასტი. ვიმყოფებით მარმელოუში. მადლობა მათ მასპინძლობისთვის. შეგიძლიათ მოგზანდეთ, მიირთვათ გემრიელი ნამცხრები, ტორტები, ლიმონადები, სხვადასხვაის ნამდვილი ლიმონადი რა, აქ მზადდება და ეხა მოგვართმევენ. აკეთებენ? კი, გამზადდება, მოგვართმევენ პროცესში. მივირთმევთ ჩვენს და აგემოვნებ და ნახავ, მადლობა მათ. დღეს ჩემი სტუმარია სახელგვერდით არ გაცხადებ თუ როგორც გინდა ისე მოცხადე. სლენდერა რა, ესე მაინც ჩარტ. გამარჯობა, სლენდერა, ჩემი სტუმარი. უკვე მეორედ ჩემთან პოდკასტში. 3 წლის მერე. ხო, ახლა ზაფხული მოუწია პრინციპში რა. ახლა ცოფლიანობა, ახლა ზაფხული, ახლა ციცხე. მაგრამ მაშინ მუღამი კი არ უფროსო რა, მუღამი კურიოზი იყო ფაქტიურად. ვიჯექით თბილად და იყო ჩართული გამათფობელი და ვერაფერი ვერ გავთიშეთ. იმ ადგილის პატრონს დარჩა ჩართული მოკლედ ხალხო რა. ვიწვოდით. ვიწვოდით, ყველას გეტყობა რომ პრიალებთ. და რა თქმა უნდა, შეიძლება მე უფრო ღიად ჩვადე და მუქად, იმიტომ რომ შეხარ მუქი კაცი. მე მუქი კაცი ვარ ცოტა ხო. ძღოლის ზარმაკ როჯიე. ახალი არხი რო გააკეთო მუქი კაცი. მუქი კაცი, მაგარი აზრია, შენ მარკეტინგში მაგარი ლერი მუქი კაცი. გამოიწეთ არხი, დაალაგეთ ვიდეო, დააკომენტარეთ რათა იუთუბერი კაცი უფრო უკეთესად ვისაა საჭირო ხოლმე. იმიტომ რომ დაგვეხმაროთ ახის განვითარებაში, ეს ჩვენ мотиваციას გვაძლევს და აუცილებელია ამ ახის მომავლისთვის და ახასე შემდეგ. და გიჟივითავარ ამ ბოლოს დღეში 1-2 აღარ ვიცი რა. ნაღდი იმენა, ნაღდი იუთუბერი გახდა ეს ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ იღებს და იღებს ვიდეოებს, ამონტაჟებს, ღამე არ მძინავს სხვა გეშემოჩივლა და ხო რა, ასე რომ უნდა დაუჭიროთ მხარი აუცილებლად. გამზადე კითხვები? კითხვებიც და ისე რაც შევყვეთ რა, მეგობრებო, ხა უბებიო ჰოროსკოპით, უბებიო ჰოროსკოპით, მაისი და ანუ ჯიგრულად სუშინაურებიოთ, ესე გამოდის. ძალიან მარტივად ვარ საერთოდ ჩვენ საუბარში და ხო და ეხა მითხარი პირველ ლიგში. სიახლეები რა არის შენსკენ ჯემპიონობაში? რადგან აქ მოხვიდი ხა ცოლის მოყვანას გილოცავ? მადლობა, მადლობა, მეუღლე ხო ბედნიერი ყოფილიყავი და გამრავლება და მოშენება. და კიდევ რა არის სიახლეები თქვი, რასაკეთებ, რამე ახალ კონტენტს თუ ამატებ? სიახლე ის არის, რომ უკვე ამ წლის დასაწყისში, სადღაც თებერვალი მარტისკენ გავაკეთეთ ახალი არხი. გავაკეთეთ რა, იყო არხი უკვე ჩემი და Slender.bm drive-ი დავარქვით, რებრენდინგი გავაკეთეთ. არხს ერქვა რა ხდება ჩემს თავს. მაგრამ გადმოვაკეთეთ Slender.bm drive-ზე და არის ავტოკონტენტი. მანქანების კონტენტს ვაკეთებ ცალკე. კი, ვიყიდეთ ერთი მანქანა, რომელიც გავაკეთეთ, ამ დანგრეული იყო ქართველების გამოყენებული და სასტავთან ერთად ხარ თუ ცალკე? მე და ერთი ვართ. ჯერ მე და ერთი ვართ, რომელიც ამ არქის, ანუ ამ ვიდეოების წამოწყების პერიოდში გავიცანი, ასე ვთქვათ, ამ ვიდეოებიდან მიყურებს ჩემი გამომწერია და ახლა უკვე ჩემი ძმაკაცია Slender.bm drive-ი. Slender.bm drive. რა თქმა უნდა, აღწერაში იქნება. კი. მანქანების კონტენტი, მოკლედ ვაკეთებ და ყიდით მანქანებს. ამით შეიძლება თქვა, რომ სარაშვის უძო კონკურენციას თუ არავის არ უწევს კონკურენციას, არ არსებობს აქ კონკურენცია, პატარა ქვეყანა, პატარა პლატფორმა არის ჩვენთვის ეს და ქართველებს უყვართ ხო ის ეს კონკურენციას უწევს. ხო, ყველა კონკურენცია. მე მთელი YouTube-ის კონკურენტი ვარ, მოდი ასე ვთქვა რა. ცოცხალი პროცესია, ლიმონადს მოგართვით? ხო, რა პრობლემაა. მადლობა. ვა. აა ძმაო, გამზადებული, აქვე. მადლობა. ციცი, კარგი, საზაფხულო. აა, ნაკლები ღინულია. და ნაკლები ღინულია. ოო, ეხო, მე პრობლემა არა. ხო, არ ეფიქოთ რომ წამლავ ადამიანს, ხო, ნაკლები ღინულია. კრისტეფ ფასუნია რა, აქ მადლობა. უფ. კაია რა. აუ, რა კაია. ნაკლები აქვე ნატურალური. რისი არის? თუ აწდები ლიმონი და ბიტნა ხო? ხო, ლიმონი უნდა იყოს რა. აუ, ძალიან გემრიელია. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა მარმელოს, რომ აი ესე გვატკბობს რა. გამოიხედე თვალები როგორ ცხელა ბიჭო. კი. რა კაია მართლა ეს. ეს გაყიდვაში არ გაგაშებული ვოლტზე, გლოვოზე, რა ვიცი, მართლა? კი. და გადავობ ხოლმე რომ შეუკეთეთ ვოლტზე, მიაღოლეთ ორზე. თქვილად ლამაზად სლოგანი. ამას ორს არ ვაკადრებ, ისე დიგები ცალკე უნდა დაილიოს ცალკე დესერტია ეს. ძალიან გემრიელია. მე ვიღებ ჩემ თავზე, ერთი დღე მოიცალე. ხო. მეუღლესთან ერთად მოგზადდი, დაგპატიჟებთ. გაგასინჯებთ ტორტს, ნამცხვარს. ლიმონას და ასე შემდეგ და ლიმონებით. იმის გარაშე რა, გადაცემის გარაშე. ხო, ძალიან ესეთი ანტურაჟული გარემოა, მომწონს, რაც ცოტა კლასიკურ სტილში არის და ანუ ლამაზია რა ახაურობა. მგონი გადასვლასაც აპირებენ აქედან და გაფართოვებას, ხო? გაფართოვებას. ხო და ამიტომ კონკრეტულად ეხა ადგილს ამიტომ არ ვასახელებ, უბრალოდ ეს შეიძლება როგორც ბაზა ისე დარჩეს, რა გამზადდეს რაღაცე, მე მომარაგდეს სხვადასხვა. მაგასაჯები და ყავა ცალ თქოს ვიტორი. კი და ყველაფერია, მოკლედ რაც შეეხება, რაც შეეხება, რაც შეიძლება რომ დაგაკმაყოფილოს ამას. წვადი ხინკალი არა, მაგრამ რაც შეეხება
კვილო კაფეში მწვადი ხინკალი არ გამიგია, ასე რომ კაფე მაგეთო ქვია. რა კრიტერიუმებით ფასდება იუთუბერი? კარგი. ო, ეგ ძალიან ინდივიდუალურია ეგ შეკითხვა. ჩემი აზრით იუთუბერი პირველ რიგში პერსონალიტით ფასდება, ანუ პიროვნებით, ის თუ ვინ არის, როგორ არის, როგორ წარადგენს თავის თავს აუდიტორიასთან. რა თქმა უნდა, არ უნდა ითამაშოს რაღაცა როლი, ნუ მე იმას არ ვიძახებ, სპეციალურად რაღაც გადაცემები როგორ და როლებს უთან მაგაზე არ ვიძახე. როგორც პერსონალ როლს არ უნდა თამაშობდეს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კრიტერიუმი ჩემი აზრით. მეორე, როგორ გადმოსცემს თავის სათქმელს, როგორ მიაწვდის. შენ წარმოედგინე ხარისხი მესამეერი ყველაზე ბოლოში, იმიტომ რომ ძალიან უხარისხო კონტენტიც ძალიან მაგრა გაჩულა YouTube-ზე. დღეს ვითომ, დღესდღეობითაც ძალიან უხარისხო კონტენტი მაინც იქაჩება, თუ ადამიანი კონკრეტული ინტერნეტ პერსონალიტი იქნება, თუ არხი იქნება, თუ რაც იქნება, სწორად გადმოსცემს თავის სათქმელს, სწორად აიყვანს ხელში თავის მაყურებელს და წაიყვანს თავის თავგადასავალზე მოკლედ რა. პირველი კრიტერიუმი რაც არის, მთავარი ეს არის ადამიანის პერსონა, ანუ როგორი პერსონა ხარ და როგორ გადასცემ შენს თავს. აა ჩემი აზრით ეგრე არის, მაგრამ ზოგისთვის შეიძლება სხვადასხვანაირად იყოს, ეს ძალიან ინდივიდუალური არის რა. ისე ხარ შეხედო, როგორც კონკრეტულად იუთუბერი ხო, შენ და ჰიტა გამოდიხართ, ყველაზე მეტად იუთუბერები მაგ კონტექსტში რაცა ჩენებობ, როგორც პერსონალური თავის წადგენა და ეგ თემა, იმიტომ რომ მე მაინც უფრო მეტად გადაცემს ვაკეთებ. ხო, ძირითადად უფრო ალბათ ვარ ორიენტირებული პოდკასტებს, ვლოგებსაც ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ ვლოგებს ცოტა იშვიათად, მაგრამ როგორც ასეთი ეგ უფრო არის იუთუბერობა, ხო? ჰიტას განაც ეგრე ვიცი, რომ მაინც შენ შეროგიყურებენ და არა, იმიტომ რომ ვიღაცას როგორ ყოლის გამო. ძირძველი იუთუბერობა ეგრეა, რომ კონკრეტულად ერთი პერსონა უნდა იყოს მთავარი ფიგურირებდეს იმას და თავის თავგადასავალს ანახებდეს ხალხს. ეგ არის კი ძირძველი იუთუბერობა, რომელიც ეხა ცოტა განსხვავებული, ეხა ძირთა შოუები და ესენი არის პოპულარული, ანუ. ხო, მაგრამ შენ არ გიძიდავს ეგ და შენ რა გძნობ თავს ასე. ანუ მე ესე როგორც დავიწყე, მე ისე ვაგზელებ, ხო? მიმები, რაღაც თამაშები, რაც მისწორდება, ხო, რაც მომწონს იმას ვაკეთებ. და ხალხის რაც მეუნება რომ გააკეთო, მაგასაც ვთვი, ან მომწონება, ან არა, ეგრე არა. ის რა იყო, ზვიადიო? ნელაზვიო, ნელაზვიადი ქართული თამაში. ნერვების ტანჯველი და მწამებელი, ხო? დღემდე მეღადავებიან მაგაზე, ეს კიდე ახალი ნაწილი გამოდის. მე-6-ე თუ არ ვწდები. ნელაზვიადი პრო. მაგრამ ყველა დავხური, ყველას გავანადგური აბსოლუტურად. დაჟე, სხვათა შორის ფაქტი ესეთი. უმეტესობა იუთუბერების, ხა არ დავასახელებ კონკრეტულად, მათ მოითხოვეს კონკრეტული, ანუ დამახსოვრების save point-ების, check point-ების დამატება თავიანთვის, რომ მათ ცოტა მალმალე დაამახსოვროს თამაში, მაგრამ მოკვდებიან იმ თამაში, ხო, ცოტა ძალიან უკან არ გადმოისროლოს რა. მე უარი ვთქვი მაგაზე, რომ მეთქი როგორც არის თამაში, ისე უნდა დავხურო და ეგრე დავხურო. კუპები მაინც ხო სირთულეების მოყვარულები ვარ. როგორ იქეთ დავს? სირთულეს მოყვარული ვარ, მაგრამ არა, ხა 1600 ლარიანი მანქანა ვიყიდეთ თავარახზე. თავარახზე კიდე იმასა, დრაივერზე, დრაივერზე. ხო. და ამ 2-3 თვის განმავლობაში ვაკეთებდით და დავასრულეთ ამ დღეებში. 1600 ლარიანი მანქანა ყველაფერი გასაკეთებელი ქონდა, ჩვენი ხელებით გავაკეთეთ. გადახედავ შენ სახს, შენ ავტოკონტენტს არ უყურებ თორე ნახავთ. ხო, ავტოკონტენტ ხო, ძირითადად ხოიდან და არა. რამდენი გაუწერი კლოსმა? 23000 უკვე. აბა, შვენიერი იყოს. მადა ჩემზე მეტი კლოს. ფოტოშორის. არ ვიცი, ბევრია ცოტა. სამ 3 წლის განმავლობაში რაც დავიწყე, ჯერჯობით ეხლა ვარ 15000-ზე ასული, მაგრამ ჩავარდნებიც მქონდა მე და ესე ხშირად ავდებდი ხოლმე. მაგის ბრალიც არის შეიძლება ეგ ყველაფერი. თუმცა 15000 შეიძლება არც ისე ცოტა არც ისე ბევრია, მაგრამ 15000 ეხლა რომ დათვალო, 15000 კაცს ვერ წინ დაგიდგეს ცოტა არის? ხო, მაგას ვამბობ, ხო. ეგ თემა არის და პლუს შენ აწვევი კონკრეტულად ერთ კონტენტს და არ ჩერდები, არ აგდებ ვიდეოებს, ეგა ძალიან დასაფასებელი. ამ წლების განმავლობაში 3 წელია რაც YouTube-ზე ხარ, ხო ასეა? მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი რომ არის ახალი წელი. აკრას პანდემიის დრო. ოჰო. გარდამავალი რო იყო, კი, ზუსტად, ხო და ну შენ მაგ ერთ კონტენტს აწვევი, რაც თქვი პოდკასტი, პოდკასტი საერთოდ არის პოპულარული საქართველოში, როცა შენ დაიწყო. ვარდოს სანიძე დაიწყო თავიდან, გააპოპულარა. თავიდან პირველი ვარდოს სანიძე ეგ არის. ხო, მე მივყევით რა, ნერ. ხო, მე მინდა შენი პოდკასტი. მაგრამ მაშინ ამდენი არისო. აო. შენ და ვარდოს სანიძე იყავით, შეიძლება იყოს. მაშინ არისო, მართლა არის. ყველაფერზე უნდა წავიდეს ადამიანი პოპულარობისთვის. YouTube-ზე ხო არის ხოლმე ბიფებიც. აა, ეგეც ინდივიდუალურია. ზოგისთვის შეიძლება, მაგრამ ჩემი აზრით არ არის ან ერთად უნდა წახვიდე ყველაფერზე. შენი პრინციპები არ უნდა დაკარგო არანაირად, რაზეც არ, ანუ რამდენად პოპულარულიც არ გინდა რომ იყო რა. შენი პრინციპებს არ უნდა გადაახდე. ეგ მთავარია ჩემთვის. კიდე. შენ არ ხარ ესე იგი, ესე რა ქვია, მოყვარული ამ ბიფების, ინტრიგების. თუ გაიხსენებთ, ვინმესთან რამე პატარა შელაპარაკები მქონდა YouTube-ზე, არავისთან საერთოდ. ყველასთან მაქვს კარგი ურთიერთობა. კლიკაცი. ეს ხის გადასაწყვეტია. ვცდილობ რომ მაქსიმალურად ყველას დავუმეგობრდე და ყველასთან გამონახო საერთო ენა. რაცა ნახა, ცუდად მიბრუნდება, მაგრამ ნუ ხო რა.
ბუნებრივია, საერთოდ ცხოვრებისეულად გამოსtildeებს ბევრს სათითქმის ყველას. ისე ადამიანებს გვაქვს, რომ გადამყვები ძეთ პატივცემთ ყველაფერი, მაგრამ გვიბრუნდება ხოლმე თუდად. ანუ მაგრამ არა უშავს ჩვენ ხო სიამოვნებს გვარიჭებს იმ მომენტში. ჩვენ ხო გავისწორეთ რომ ვიღაცა გაახარა, ხო? ისე ეგარი რა. ტოპ 5 YouTuber-ს ვის გამოარჩევდი ახლა? ქართველია თქმა უნდა. რა თქმა უნდა? რა თქმა უნდა ქართველი. პირველ ადგილზე ჩემს ჩემთვის არის G2G. G2 მაპკასტებში რა ხდება, მე მომიყევი ერთ რო ჩამოთვლი. უეჭველი G2 არის პირველი. მეორე ადგილზე იქნება ხერო, იმიტომ რომ ავტოკონტენტი ძალიან მიყვარს. ხეროდინაშვილი, ალექსანდრე, დრიფტერი არის ქართველი. ხუთი უნდა ჩამოთვალო, ხო? მესამე ვის გამოვარჩევდი? გამოვარჩევდი ჰიტას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო კონტენტი აქვს. ჰიტა, ჩვენი ძმა. ბლოგებისთვის მეოთხე დოთიაშვილი. იმიტომ მაგის დოთიაშვილის მონტაჟზე გიჟდები კიდევ ორჯერ მოგნამთქვევი, ამიტომ ძალიან მაგრა მონტაჟი. დოთიაშვილს გიჟდები ცხვის ოპერაციამდე თუ მერე? მერე თორე, მანამდე არ მომწონდა. დოთი ხო ცხუმრობს, პარკი. დოთიაშვილმა მოვალო და ჰა, აბა რა ვიცი. სად ან ბათუმში კიდე გორელო, მე ჩამოგიყანო მანდა მაინც. ო და მეხუთე ვინავარ, ვის უყურებ ხოლმე? ანუ ეს ვისაც უყურებ იმას შეები რა, იმას ვასახელებ შენს ინდივიდუალურად, ანუ პირადად მე ვინც მომწონს. მეხუთე ეგეც ავტოკონტენტში უნდა იყოს წესით. ავტოკონტენტშია და ხო რა, მინდა არგენას სარეშულს აქვს ძალიან მაგარი კონტენტი კიდე. როგორც ვაკვირდები და რა ხალხით ჩამთვალე, შენ თვათ ესე გუნდურ თემაში ნერად არ შეიძლება უყურებდე, მაგრამ მაგალითად ხო არ ეხა ოქტომბუსი, რა ქვია, წეღარო თქვი, ჰანგრიმენი, უფრო ბევრი სადაც არიან. არც ერთი ეგეთი ხალხი არ ჩემოგითვლია სასტავ, ესე იგი მაინც უფრო იქით ინდივიდებს უყურებ. ხო, აი ეგ მოწონდა, თორე ეხა იმას კიდევ ზოგადად ცუდები არიან. არა, იმათაც პირველთ რომ, მაგრამ ჩემი ტოპი ესენი არიან რა, ასე ვთქვათ. რა ვისაც ჩემი გემოვნებით უყურებ. ნიკოს საეჭო გამოტო. საეჭოს გამოტოებ. ახლა არ მევასებავს. ვისევასება ერთ ჩამი ადამიანი მითხარი, ადამიანი ქართული ვისაც მახარა ევასება. თავისივე პოდკასტში ვინც ყავს ის იმათაც არ ევასება. ეს ხუმრობით მახარა. ალბათ მაგის ფიშიაც ეგა. ო რა. ეგეთი არის რა. არ უნდა რომ ყო. და ანუ მახარა მართლა ეგეთი არის ცხოვრებაშიც რა, ანუ როგორც ვიდეოებში არის, გონიათ რომ თამ ზოგს გონია რომ თამაშობს. არა, მართლა ეგეთი არის. ვეჩი ეგეთი არის. ყველაფერში ეგეთი არის აბსოლუტურად. საერთოდ ვერ მოიწერ მოკლედ მაგასთან რა. მაგრამ ტუპები არ არის ჰოროსკოპი. ტუპები არ არის როგორც ვთქვი, ხო? მაგრამ რაღაცა აქვს ჩვენი. რაღაცა აქვს, ხო. შეიძლება მითხარი ხა იცი, მაფიაში რა ხდება, რა სიტუაცია არის? ხედავ რაღაც ახალი ლოკაცია, ახალი სიტუაციები. კი, ჰუალინგ თბილისში ჰოტელში პრეფერენსში გადავიდა ცუდეთ და ანუ ყველაზე დიდი სეზონი ეს არის რა, ანუ ყველაზე გაფართოებული, ყველაზე დაორგანიზებული და ყველაზე პროფესიონალური ეტყობა კიდევაც ხარისხზე და ანუ სტუმრებიდან გამომდინარე ყველა სფეროდან უწევთ აბსოლუტურად ადამიანებს, არ იქნება ეს მარტო კონტენტ კრეატორები, მარტო იუთუბერები, მარტო ტიკტოკერები, ანუ ტელევიზიაც მოვიცავით, სპორტსმენებიც მოვიცავით და ყველაფერი დამპირდა 3 წლის წინ პოდკასტზე რომ ყავდა, აუცილებლად მოგიწევა. მომღერლები არ ყოლია ჯერ. მომღერლებს ჩამოთვალო, ვინც ყოლია მომღერლები, ჩამოთვალო. ეს საერთაშია რა ყოლია საერთაში. ან YouTube-ში გამიყვანოს, ან მომღერლებში გამიყვანოს. ეხლა შენ თუ იმისთვის მომიყვანე, რომ შეიძლება ჩემი გზა გაიყვანო, მიგაწერენები იმასთან. მოვაყოლე. აი დღეს მივიწერე სხვადასხვა და შენ ვაკეთხა, რომ მე ვიცი რომ საბეზნეთში ვიყავი ეგ გვათვე და მე მეგონა საერთოდ იქითო და არა მე ვთქვი. ესე იგი გიყვარს მაფია შენ? კი, როგორ მსუყურებ, სულა კომენტარები და აი, кайი. და ერთი კითხვა მიჩნდება ინტერეგული. შენ რატო არ თამაშობ და რატო ხარ მარტო კარტების დამრიგებელი? არა, არც ეგ არ არის ალბათ ისეთი უნიშნელო. მარტო კარტებს არ ვარიგებ, იქ ბექგრაუნდზე ვაკეთებ ძალიან ბევრ რაღაცას, რაც არ ჩანს. და მე იმით არ თამაშობ, რომ მირჩევნია ყურება. ყურება მიყვარს ძალიან, არ თამაშია. ონლაინში თამაშობდი ხოლმე? კი, თამაშობდი, ერთხელ ვითამაშე. მაგრამ რომ მიხვდი რომ თამაშჩი მე არა დაკვირვება მირჩევნია, მაგის მე. ნუ იმის მე კი დავამუღამე. სატესტოზეც ვითამაშე 1-2-ზე სხვათაშორის და ერთხელ მოვიგე სერიულით. მომთ ეგ არ არის გასული, რა თქმა უნდა. რო უყურებ? YouTube-ზე ჩავჯდები უყურებ, ხო იცი ადამიანები უყურებ და ოფ ამას რა უნდა და არა, მაგრამ აი ვაფშე განსხვავდება, მაგრამ იქ ალბათ სხვაგვარია. ის სხვა შეგზნება არის და სხვაგვარია. ესე თვითონ მაგ YouTube მაფიამ ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ქართული YouTube-ის წინსვლაზე. ზუსტად ქართული YouTube-ის წინსვლაზე, იმიტომ რომ ბევრმა შემოიხედა YouTube-ში რა, ვინც საერთოდ არ უყურებდა, შენ წარმოიდგინე ზოგი მარტო მაფიიდან მიცნობს.
არის ის რომ ეცალკი არხი მაგ ზოგმაგ და ვაკვირდი ძალიან საინტერესო არის ეგ ამ და კარტების ამრიგებელი ხარ მაგათვის და როდ კარტების ამრიგებელი ვარ ვიღაცა დიახნა მე რო ვანახებ კომენტ შემოხს უი ხარ ძალიან საინტერესო და ძალიან სახალისო რეაქციებია ხოლმე და კი მართლა იმ ხელა ზეგავლენა მოახდინა ჯიტუჯის ამ კონტენტმა რომ ანუ ამ ხელა მოლოდინი ნამდვილად არ ამქონდა ანუ ყოველთვის მხარდამჭერი ვიყავი ჯიტუჯის რომ მეთქი ბაზარია და დავაი გავაკეთო ჩვენთანა ვარ მაგრამ არ მეგონა რომ აი ესე განვითარდება და ეს სასიამოვნოა რა ძალიან ჩემთვის რომ ანუ მოლოდინებს გადააჭარბა. რასფეროდან აღარ მოდიან მოკლედ ადამიანები რომ ვერ წარმოიდგენდი ეს კონტენტი ასე რომ გაიქაჩა არ მეგონა ამ ასე რომ გაიქაჩა და მართლა არ მეგონა და ძალიან კარგი სხვადასხვა წეღა რომ საერთოდ საუბრობდით იმ დღეს საუბრობდა ერთად ფუ პოდკასტში არ მახსოვს ვიყავდა რომ არ მევასება არ ვიცი ხუმრობდა თუ მართლა ამბობდა აღარ მევასება მაფიაო და არ მივდივარ იმიტომ რომ ტელევიზიონში კები გარიესო მანდო და მთელი ამბავიო და არ ვიცი რა გადაობდა და ისეთი მუღამის თამაშობს ხოლმე ეგ რომ მოდის აღარ მოდის იმიტომ რომ ძალიან არ ბადა სხვა რაღაცები ურჩევნია მაგრამ ბევრი ხოლმე ხალხი მიიყვანესო რომ აღარ არის ჩემს საინტერესო. ეგ ტვინსას ჭამს ახლა როგორც იცის ხოლმე რა. როგორც იცის ხოლმე. მახარა ძალიან უყვარს მაფია. თვითონაც რომ არ მომწერწდეს მაინც უყვარს. ხო არა, ესე თავიდან რო ვაკვირდებოდი, ვარდო საინძეც საეჭოც ცოტა გადავით თამაშობდნენ თავიდან, სუთავიდან და მერე ყველამ დაიწყო უფრო სერიოზულად თამაში მანდ რა. უფრო სტრატეგიებით და რაღაც რაღაცებით. როგორც გადაობას ისე უდგებოდნენ. აჰა. მე დაჟე ნანახი მაქვს მათ ონლაინში თვარში წლებს ის ხოდო ვარდოსანიძე და რაღაცა. ეა, მაშინ მეც ეგრე უდგებოდი გადაობისავით, მაგრამ რო დაუმოღა მე მერე სულ სხვა არის, ანუ იმენა სერიოზულად ფიქრი გიწევს რა მანდ. მე ხარ გადაობის თამაშობდი სულ. რო. ნუ სერიული კლელი რომ მივიდა და ინც გავიშდეთ რა თქმა უნდა პირველი მე გადამაგდებდნენ, გამაგდებდნენ. თავისუფლება რა არის შენთვის? ოღონდ როგორც ცოლი ერთად შეგეკითხები ზოგადად რა თავისუფლება ზოგისთვის ან ეგ არის შენ წარმოიდგინე თავისუფლება ჩემთვის არის ზუსტად ის მე სადაც ვარ მე ვარ თავისუფალი იმიტომ რომ მაქვს ჩემი საყვარელი საქმე რასაც ვაკეთებ ჩემს ოჯახთან ერთად ვინც მიყვარს ჩემ გარშემო ის ადამიანები მყავს და როცა მინდა სადაც მინდა იქა მივდივარ რა მაგრამ პასუხისგებლობა რომ მაქვს მე თვითონ არ მინდა ხოლმე სადმე სხვაგან წასვლა და ისე ჩემს ამ патера убанчив чеби ჩემთან სახლში მეუღლესთან ერთად რა მეოჯახე კაცი მეოჯახე ხო ზუსტად აი მეოჯახე კაცი ვარ მე არა რაღაცა წოვლებებზე მოსიავლე და ანუ კი მიყვარს რატომაც არა ცეკვაც მიყვარს სიმღერას მიყვარს და დალევაც მიყვარს მაგრამ ეხა უფრო ოჯახს ვარ ცეკურატებას და ანუ შვიდა თორე შინაგანი სიმშვიდე მაქვს ასე სხვათა შორის ტყუპები ეგრე ვართ ეხა შეიძლება საგარელი ან ვიღაცა გიყურებს არ ვიცი მაგრამ რა იცი შეიძლება როცა პირაჩი კარგად ვართ. ზოგადად საქმეს და ყველაფერს ვაკეთებ კარგად. ზუსტად მასე ვარ მე. აი ზუსტად მასე ვარ მე. შვიდად და წყნარად როცა ხარ მაშინ აკეთებ ყველაფერს კარგად. გადაირია, ისე მოიწონა. ძალიან მაგარია. ცოტა რეკლამა არის კაცი და კიდევ ერთი ძალი მზადდება ექსკლუზიურად ბეკასტის. რამდენად ხშირად იტყვები და თქვენი საჭირო თვალზე ზოგადად აა ტყუილს გააჩნია რა სეძახი. თუ იმას იძახი რომ აუ ეხა არამცალია როგორც და დაღლილი ხარ, ეგ ძალიან დიდი. იმედია ჩემი ნაცნობები არ ყურებს ამას, იმიტომ რომ ძალიან დაღლილი ვარ ხოლმე, მართლა ძალიან დაღლილი. არაფერს თავი რო არ მაქვს. ანუ ეხა ყურე, ძალიან დაღლილი რო ხარ, სადმე რომ მიდიხარ ვიღაცასთან ყურადღება რო არ მიაქცია, ან მაგას ერთად გაერთო და ერთი რო ხარ, რო გეძინება ხო, ანუ ხომ ვერ გაერთობი და ისიც ხომ ვერ გაერთობა რა. უხასიათოთ რო ხარ უკვე ხო ის. რო უთხრა რომ ანუ მოვიდე აზრი არა, გავიჩები, მოდი კაცო მოგივლით. და მე რაქტეს ვიღარ. რატო ხარ? რატო ხარ ღაზიად? მე არ გითხარ, გაგაფრთხილე? ხო, ეგრეა რა. ტყუილი საერთოდ არ მიყვარს, ტყუილის თქმა მირჩევნია სუსიმართლე ვილაპარაკოთელია, მაგრამ ხანდახან ტკბილი ტყუილიც კარგია. ტკბილი ტყუილი. როგორ არის დაყოფილი და ტკბილი ტყუილი და მწარე სიმართლე. ზუსტად ეგრეა, იმიტომ სიმართლე ყოველთვის ყოველდღე შეხმოვის საწენია ხოლმე. მე კარგი. ეხა ხმაური რაც იქნება იმისა რომ ლიმონადი კეთდება. ჩემი ლიმონადი მოიწვინეთ. ვაგზელებთ ჩაწერას მეგობრებო. ყველაზე რთული მომენტი რა ქონია ცხოვრებაში. მიდი გადმოყარე ცრემლები, მიდი. ო, ვიტირო. ყველაზე რთული მომენტი, რავი, ყველა რთული მომენტი ასე თუ ისე დრონკუნავს ასე თქო ყველაფერს რა. ყველაზე ახლო რაც იყო მე საერთოდ ძალიან სენტიმენტალური პიროვნება ვარ და შინაური ჩიტი მომიკვდა რა, ახო ხდები. უი. ხო და მან ვიბრავლე და ვიტირე იმდენი რა ვიცი. ბავშვით რო ესე უნდი ხო ასე ხერ ხელი და რვაჭვენა. მაგ ჩიტს აჩენდი ხოლმე ხო შე როგორც მახსოვს. ხო, ერთი ორჯერ გამოაჩინე სანამ ცოცხალი იყო ხო. YouTube-ზე. როგორც ვიცი, უკვე ავადმყოფი ჩიტი მომყიდეს ასე ვთქვათ რა, რა.
რაღაც ხუბიჭი მოხედეს რა. ეგრევე ჯოჯოხეთში მოხდება ეგ. თავი სამი ადგილი აქვს, სამი ადგილი. ხო, ხუბიჭი. აი ხა, რაღაც ისეთი რთული მომენტი რო ვთქვათ, რთული მომენტს გააჩნია რას გულისხმობ, ანუ ცხოვრებისეული რთული მომენტი, რასაც ფსიქოლოგიურად ძლივს გადავიტანდიან, ამ ეგეც გულისხმობ? ხო, თუნდაც იმიტომ რომ ჩვენი პოდკასტის დანიშნულება ხო ეგ არის, რომ ადამიანური მხარეები დავანახოთ, თორე როგორც იუთუბერი, კაია უყურებენ ასორებს. რთულ მომენტს საერთოდ ხშირად ვაწყდები რა ცხოვრებაში და ესე კონკრეტულად რო რაღაცა ვაიდავუი და კრუნჩხებში ჩავარდნილიყავი არა მქონია კიდევ აი მადლობა ღმერთს და რთული მომენტი თითქმის ყოველდღურად მაქვს ამ საქმეების ხელში, მის ხელში რომ იმას რო ვერნახულობ, ამას რო ვერნახულობ და კიდე კაი მარტო ეგა მაქვს ასე რთული მომენტები და არა მაქვს რაღაცა ისეთი სერიოზული ჯერჯერობით რა. შეიძლება დაჟე მქონია კიდევაც, მაგრამ ადამიანის ორგანიზმი, ადამიანის ტვინია ისე მოწყობილი, რომ ეგ რთული მომენტები უკანა პლანზე გაწიო და აღარ გაგახსენდეს არასდროს, გამიგე? ეგრე არ მოვატივტივო. ხო, ზუსტად ეგრე არის. შეიძლება ეგეც მოხდა რაღაცა ისეთი შემთხვევაში, რომ აი ხა ვერ ვიხსენებ ამ კონკრეტულ მომენტში. კაი, არა უშო, აღარ დაგძაბო მაშინ. იუმორის გზნობა გაქვს. ცდილობ. კი, ცდილობ, არა, გაქვს და რაღაცა კარგი ისტორიები გექნება ხა შენ ან YouTube-თან დაკავშირებით. ეხლახან გადამხდა სხვათა შორის, აი მაგრა დამცინა ცოლმა მაგაზე. და მეთქი, კაი, დავიმახსოვრე როგორც კურიოზი, რომ არ ჩავიტოვე მეთქი, მაშინ რა ქვია. და გამოგადგადაყვები. აი ახლა დღეს გამოგადგადა სხვათა შორის გუშინ მოხდა ეგ. აა, ცხელი ცხელი კურიოზი. მოკლედ TikTok-ზე ჩემმა მეუღლემ ნახა რაღაცა ნამცხვარი ზემოდან ნაყინით რა, რაღაცა დამგვარებული რაღაცა პეროგივითაა და ტრუფელებით და იმაშება, ზემოდან ნაყინს ადებენ რა. აი ძალიან მომუნდა. ძალიან მომუნდა და მეც ხომ მივხვდი რომ ძალიან მომუნდა, მეთქი გავალორწინე სახლიდან. გავედი სახლიდან, ჩემამდე მიწოდება რა თქმა უნდა არ არის. გავარდი ეგრევე, ვიყიდე ეგ რაღაცა 1-5. მოგაწყდი? კი, არა პრობლემა. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მოვიდა, მოვიდა. ხო და აი როგორც აი ხა ეს მომეწონა ზუსტად ეგრე რა, ეგრე მოეწონა იმ ჩემს მეუღლეს. გავარდი მოკლედ 1-6-7 კილომეტრში არის ეგ რაღაცა რა, რაც მოეწონა ამას ეგ კვილეული. და არის ცნობაში ამხელა ზემოდან ნაყინის სტოპინგით. მანქანაში კონდიციონერი ჩავრთე ბოლომდე. გავაჩახჩახე ზუსტად დავდე ჭიქის ჭიქაში იდება რა და ჭიქა დავდე, აი ესე ამოდის რაღაცა სათამბჯენივი და უბერავ მაგას რომ არ გადადნეს გზაში რა, ხო ხდები? რა რაღაცა წუილობთან მექანიკა მყავს ესეც ალფეხით სალი ხელით ესე ვთო მეორთი ეს მიჭიდავს ჭიქა რა და ბოლო შემოსახოში ვარ სახში. ბოლო შემოსახოში მაგ დროს გაუშვი ჭიქას, უნდა დამეპარკინგებინა და გადმოყირავდა და მთელ მანქანაზე ეს შენი ნაყინი და ყველაფერი აი ესე მქონდა ჩემს აუთში მიმოფენილი. აქ სევდიანი მუსიკა ხო აუცილებელი? აქ ვეჭერი სევდიანი მუსიკა. ავედი სახში აი ეს ნერვე მოშლილი გამწარებული და შენ რო ნახე მეთქი ინტერნეტში ეს არის და მოკოდა სიცივით იქვე გაერთხა და ფორთხავდა სიცივითგან მე კიდე ნერვე მოშლილი ვარ. გადარჩი შენ ფაქტი. მაგრამ კიდევ კაი შიგნით კიდე რაღაც გემრიელობები იყო. მარტო ნაყინის ზედა გადმომესხაზე. და ესე დამცინა. გაგრილდი ფაქტიურად. ძალიან გავგრილდი, ხათ კმილიანია მთელი მანქანა ძლივს გავწმინდე. გასტანა ყოველას ერთად. იმას მან პრო იუთუბერობა ცოტა ადრე არ დაიწყო. ო მაგაზე მე რაზე ვიცი. შინაგანად გამოდის რომ მე ყოველთვის ვიყავი იუთუბერი და რატო? ბავშვებიდან მიყვარდა რაღაცების გადაღება ყოველთვის. და ვიდეოები რაღაცა ხო და ვდებდი ხოლმე, ვდებდი ხა მაშინ ეს Facebook-ი და ისე, მაგრამ ოდნო კლასიკებზე? ხო, რაღაცა მე მაი ვიდეო რო შემოვიდა. ო, მაი ვიდეო თემა. რაღაცა ვიღებდი, ვამონტაჟებდი, ანუ ყოველთვის მომწონდა ეგ ყველა. მე კოლაჟებს ვაწყობდი ხოლმე რაღაცა slide show-ებს და ეგ რაღაცა. რო ცოდრო და მაშინ როგორც YouTube-ის დანიშნულება რა იყო და როგორ იყო? მე რე პერიოდშიც მხოლოდ როგორც ანუ მუსიკალურ კლიპებს, სიმღერებს არის ტვირთავდი და ანუ ისე რომ დავშოთ შეიძლება რაღაც იქ მონეტიზაცია იყოს, რაღაც ვიდეო დადო რო რაღაც ანუ ეგ თემები ვაფშე არ ვიცოდი რა და საავტორო უფლებები გააკეთე ჩვენი სიმღერები რო არ გამოიყენონ სხვაგან. ხო. ხო და მე კი აა კი ვაკეთებ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი მაინც რო იცი რაღაცა რო გამოგდის კარგად და ადრე რო იყებ ვიღაცაზე წინ ხარ, მაგრამ შენ რომელსაც დაიწყე? 2019-ში. 19-ში. ზუსტად იანვარში. ანუ შენც გულიცულით ესე იგი იუთუბერი იყავი ჩემს ბავშვობიდან ეს. სახლში, ანუ სახლში და მომუშაობდი მაშინ 2018-17-ში მუშაობდი და ვაგროვებდი ყოველ ხელფასზე კომპიუტერის თითოეულ ნაწილს ყიდულობდი, რომ მე იუთუბისთვის სეტაპი ამეწყო. თითო ნაწილს იქ დედა პლატა იქნება, იქ ვიდეო კარტა, იქ კამერა და ყოველ ხელფასზე ბოლოს ყიდულობდი. ვა.
ეგრევე მზადებული. მოგვიდი აქამდე. თავარახზე 100 რამდენზე ხარ? 100 9000-ზე ვარ უკვე. 100 9000. არ მიწენენ იმედია გამომწერელი, მეორე არ ხეც მაგ და ორივე სვადენო თა კურსი თემა. თუ მაგაზე ხარ შესული თუ რა ხდება მაგ თემაზე? ხო, 100 9000 ზუსტად, ე? კარგად სწორად მახსოვს 100 9000. შედავო. ეხა მაშინ მახსოვს რომ პირველი პოდკასტი ჩავწერეთ ერთად. შენს კომიუნიტიშიო გააზიარეს, ხოთა შორის მომემატა კარგად გამომწერები და აი გავიდა 3 წელი და ეხლა თუ ნახოთ აბა რა შეიძლება. ეხლა გაგიზიარებ და ნახოთ რამდენი მოგემატება. მე ხო გაგაგრიეთ. ჩემო გამომწერებო აბა თქვენც ჩაესიეთ თორნიკეს. იქნება მეც რაღაცას კაცო მოვესწრო ეხლა 100,000 არ მგონია ეხლა SML-ი 3 წელში 15,000, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რადგან დავიქოქე და აღარჩევდები შეიძლება უფრო მეტი შედეგი. ჩვენ შედარებით უფროსი აუდიტორია ვიყურებთ და მაგიტომ შეიძლება გემე. მე ხო შედარებით. მაგრამ ამ ბოლო დროს ისეთ ხალხს ჩავწერე. ეხა დაიდება, წამოვა და წამოვა მეგობრებო. ო პელერუარი, რეპერი, იანგმაიკი. ანუ სუაი ისეთი მაქეს და ამ თქოს ხოთა შორის პელე ყავდა. ხო. დღეს არის 20 ესე იგი ეს გადაცემა იწერება 27 აპრილს. 27. დღეს უნდა დავამონტაჟო, დღესვე დავდო პელეს ვიდეო, იმიტომ რომ ხვალი აქვს ბეთლი. ან დღესვე წერს ამ ვიდეოს. ხო, დღეს ამ ვიდეოს ესეც ამ დღეებში დაიდება და ესე ვარ გიჟივით და იქნება რაღაცა იყოს რა. გამო, ყველაფერი გამო. კაი, არ ვარნებდები. თავი მონდომები. აბა რა. სიყვარულში როგორი ხარ და რა სიგიჟები გაიკეთებია საყვალი ადამიანისთვის. იმის გარდა რომ ნაყინი. ნუ ნაყინი გადავისხიზეთ, ხო? რავი, ჩემი მეზო დამეთანხმება ჩემი მეუღლე, რომ სიყვარულში ძალიან რომანტიკული ვარ და მიყვარს განაპირობა ადამიანის. მიყვარს სურპრიზების გაკეთება, უცებ არსაიდან შემიძლია ყვავილები მიუტანო, უცებ არსაიდან ტკბილოლი მიუტანო, რაზეც გაიფიქებს და რაზეც მომკრავ ყურს შემიძლია წავიდებ უკვე და მოუტანო. აი ეგრე ჩაულებრივად. სიგიჟეები ისეთი არაფერ სიგიჟეს გაკეთება არ დამჭირებია, უბრალოდ ჩემ მეუღლე სამედიცინო მუშაკი არის, ექთანი, უფროსი ექთანი იყო და ახლა ექთანი არის. უფროსი ექთანი როცა იყო, მაშინ იყო ღამის ცვლებში და ღამის ცვლებში მაგასთან ერთად რჩებოდი, ასე ვთქვათ, მანქანაში ველოდებოდი და მეც ესე ხופდები რა. მე ერთ მომყავდა. ერთი სიგიჟე არის კი. ხო, რომ მომყავდა რომ არ წამოსულიყო მარტოან ტაქსის რაღაცა, მე წამომეყვანო და დაწუნებულები იქნებოდი, ეგრე უსაფრთხოდ არის რა. აი რა არის სიყვარული. ხო. ფრაზა უხდება. აი რა არის ესე. ხო რა. რომანტიული ვარფლი, ალბათ დამეთანხმება მეულეც. როგორ საქართველოში იცხოვრებთ? მითუმეტეს ამ მოვლენებს თუ შევხედავთ, აღწება და სულ შუღლია და სულ გაყოფილია. აი ამ გაყოფის გარეშე. ყველა რო იქნება შეხმატყმილებული და ამ ქვეყნისთვის იქნება ყველა და რა რაღაცა გარეს სამყაროებისთვის, რაღაცა ილუზიებისთვის, მაშინ იქნები ბედნიერი ამ ჩვენ ქვეყანასთან ერთად რა, ასე ვთქვათ. ანუ გარე ზემოქმედებების გარეშე რო ვიქნებით, ასე ვთქვათ. ჩვენთვის ნარად ჩვენი პატარა მიწა წაი მხელა მიწა გვაქვს, აი აი მხელა მიწა და ამ მიწაში ვეტებით. ისიას დავაგვიანეთ. ხო. ამ მიწის მოპოვება. დე. საბაიზოლებში ხომ მაგარი ვიორთხები ქართულად. რამდენად მიმტევებელი ხარ? ძალიან. აი ისეთ რაღაცები შემიძლია ვაპატიმო და მიაზაცოს წარმოიდგინე. არ შემიძლია საერთოდ ადამიანთან ცუდი ურთიერთობა რა. საერთოდ უკმეთ ხო ქადაგებს პატიებას. მე რელიგიური ადამიანი ვარ საერთოდ. ხო, და შემილია ძალიან ძალიან ბევრი რაღაცა აპატიო ადამიანს ასე ვთქვათ. მაგრამ ალბათ ის თემაა რომ აპატიე და კარგად იყავი, გამარჯობა, გაგიმარჯოს თუ ჩორბი. არა, ეგრე. ეგრე ხო, შეიძლება აპატიო, მაგრამ მე ვსო მაგასთან ურთიერთობა ისეთი ვეღარ მექნება რა თქმა უნდა. ეგრე. მასე ჯობია ყველასთვის, მე თვითონ მკითხავ. შემი გადმოსახედი. პროფესიით რა ხარ? IT, ინფორმაციული ტექნოლოგიები, დამთავრებული მაქვს პროფესორი კოლეჯი. პრინციპში ხო YouTube-თან ახლოს ახალ, იმიტომ რომ რომ არა YouTuber-ი, ანუ აი მაგ კუთხით მაინტერესებს და საწარმოგიდგენია შენი თავი მაგალითად რა. რავი, ესე IT ვიქნებოდი, ცოტა მაღალთანამდებობაზე წესით, თავიდან IT დამხმარე ვიყავი, სკოლები მებარა, სკოლების IT-შნიკი ვიყავი, ასე ვთქვათ. იქ Windows-ის გადაყენებაზე და დარბის პრინტერებზე და Excel-ზე რა. მე საყურავდო დიდ Excel-ს დავაკვირდებოდი რაღაცა იქით აქეთ, მენეჯერამდე ავიდოდი ალბათ. მაგრამ კარგი არ ვიტუბერი. ძალიან კარგი არ ვიტუბერი. აი ძალიან კარგი. კი YouTube-ერო ხარ კარგია და ისე ზოგადად როგორ ფიქრობ დედამიწაზე რა მისია გაკესრია? პოპულაციის გამრავლების ალბათ. ანუ ესე რომ დედამიწაზე რა მისია მაკისრია, რავი, მაგაზე რაღაც მისია. მაგაზე რავი, სიმართლე გითხრა არ დაფიქრებულ ვარ. ალბათ ბედნიერი. ყველა მაგ პასუხს წებს. ალბათ ბედნიერი რო ვიყო.
აი ესე ვაფიქრებ ხოლმე ხალხს აქ მეგობრებო, აი რომ მოდიან. ხო, რა, ალბათ ბედნიერებისთვის რა მოსული. და ბედნიერება გავავრცელო ასე თქვა. პოზიტივი. პოზიტივი, ხო. პოზიტივი რო გავავრცელო. პოზიტივი გავავრცელო, მაგის ვერ მაგას ვაკეთებ ალბათ. კი ბატონო, გავავრცელო პოზიტივი. საუკეთესო საჩუქარი რაც უჩქებია ჩემთვის. აა, ხო. მაგაჯერ ვერ. აჰა, არა, აკამდე რაც იყო და მე კიდე მოგიწო. მე ხო. საუკეთესო საჩუქარი რაც უჩქებიათ ეს არის, მაგით გავიხსენო რა. Ну твегетები არის, არ ფერუჩკებით ისეთი. ვაი, მე აქ არის ხომ ორი მომენტი, ამ ფიქრო სადარე იმდენად ბევრია რომ რომელი გამოვარჩიო. აი, რა ზარუჩებია? ისეთი შავი კადრიო ხომ შავთათის და ზედიერი მუსიკა. არო ჩუქებიათ, ე. ალბათ დედაჩემ მამაჩუქა ბიზნესკენ სწრაფვის თავისუფლება. არ იყო ესეთი, ანუ არ არის ესეთი იყო რა. მომცა მოტივაცია. ანუ მომცა მოტივაცია და მომცა იმის თავისუფლება, რომ მიიღები შენს მიზნებს, რასაც გააკეთებ, კარგს გააკეთებ, შენთვის გააკეთებ, ცუდს გააკეთებ, ისევ შენთვის გააკეთებ, ცუდსო. ჩემი ეს ყველაზე დიდი საჩუქარი ეგ არის მშობლის მხრიდან. რამდენად რისკიანი ხარ? და თუ გაგირისკავს რაღაცა ისეთი და რაღაც თემებში ძალიან რისკიანო, რაღაც თემებში არა, ანუ გააჩნია. არი თქვის რა გაგირისკავს ისეთ რომ შამპანიურიც შეგისვამს. აა, არა, სხვათა შორის გავრისკე. ეს YouTube-ის გარისკო არის ერთგვარი, იმიტომ რომ სამსახურიდან წაგან ასე გრამე დავკარგიან რამე სადმე არ ვიყავი. სამსახური მქონდა, ხელფასი შემოსავალი სტაბილური, სტაბილურად ვიყავი, მაგრამ იმის გამო რომ ჩემს მიზნებს გავყოლოდი, გავრისკე და წამოვედი. აი ესე უბრალოდ წამოვედი და არაფერზე, არაფერი არ მქონდა, არ მებადა არაფერი. თლიანად ჩაედი YouTube-ში. ჩავედი თლიანად YouTube-ში და ყველა სწორი გადაწყვეტილება რაც გვიმიღია. კი, ბევრი YouTube-ის გამო მოსმენელი სხვათა შორის. ხო და ძალიან ძგარკი. რისი გეშინია ყველაზე მეტად? საყვარელი ადამიანების დაკარგვის. ო. კარგი პასუხია. მომეწონა. აჰა. რა გაბედნიერებს? აა, მაბედნიერებს? რა ვიცი, ძალიან პატარა რაღაცები მაბედნიერებენ. საერთო ჯამში ცხოვრებაში მაბედნიერებს ალბათ სიმშვიდე. წეგარაზეც ვისაუბრეთ. წეგარაზეც ვისაუბრეთ, ხო, სიმშვიდე და ყველაფერი კარგად რო არის. ძალიან ჰიპი გამოთქმა, არა ხო, აი ეგრეა. ყველაზე მეტად სიამოვნებას რა განიჭებს? აა, სიამოვნებას მანიჭებს ჩემს მეუღლესთან გატარებული დრო და მანქანები. ერთი უნდა ჩაუჭდი, მაგრამ დამაინტერესდა ის არხი რა რაღაცა თემები, ესე იგი, მაგარზე ზუსტად რო გავერკვი, ესე იგი, ყიდულობთ მანქანას. აჰა. ვაკეთებთ. იაფათები ყიდულობთ, ვაკეთებთ, მე მანქანას ანუ ვაკეთებს მანქანაში გავცვლით. ან ყიდით და მე სხვა შეგდებოთ. ანუ უნდა კონკრეტული მანქანიდან უნდა ავიდეთ რაღაცა ძალიან მაგარ მანქანაზე. დავიწყეთ 1600 ლარიანი მანქანა. ეგ დანიშნულება ეგ არის, ხო? აჰა. 1600 ლარი 500-ამდე აიყვანო დაახლოებით. ნუ ხო, რა შეიძლება ითქოს მასაც. ხო, ნუ სიტყვის მასაც. შეიძლება დაჟე მაიბახამდე ავიდეთ და რაღაც ძალიან ბიზნეს მანქანები რო არის მან დავიდეთ. არა, გამორიცხული არაფერი. ვაუ. ხო, მაგას დრო უნდა. ყველა პროექტს რაღაც დრო უნდა. აი სხვათაშორის ტყუპებს ეგეც აქვთ, ხა შეიძლება იფიქოთ რატვინი შეჭამეთ. მამ ტყუპებით ხა რატვინი წამი ხანტორ. ბრავალ ხო ნიჭერები არიან, იმიტომ რომ ყველაფერს არიან მოდებულები და სადრა გამოვა, სადრა გაარყავს, რა იქნება, სულ აი მეც როგორა ვარ იცი, სულ ფიქრობ რომ მაგალითად აი რა შეიძლება გაკეთდეს ახლა აქ, როგორ შეიძლება იქ, როგორ შეიძლება. აი სულ აი მომენტი მაქვს რა. მე კიდე ძალიან ჩხერკედელატები ვარ, ანუ ოჯახის IT, ოჯახის ხანდახან მზარეულიც, ოჯახის მანქანების სპეციალისტი, პროგრამისტი და ეგეთ რაღაცები, ყველაფერი ოჯახში, ყველაფერი. ეს ყველაფერი ერთება ერთ სიტყვაში, ორ სიტყვაში. ოჯახის მუჭუჭი. ოჯახის მუჭუჭი ვარ, ხო. ბექა, მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო, რომ მეწვიე. მე ვიცი შეიძლება რაღაცნაირად შეგძლება დაგჭა შენს და მეც რაღაც არ გვეყოდა. მე ზუსტად ეგ ზუსტად ეგ შეგძლება მაგერია. აი ესეთი ხალხი ვართ რა. ეს ტყუპები და იუთუბერები. ხო და მინდა რომ წარმატებები გისურვო. რა თქმა უნდა, თავარ არხსეც. ეს ტელევიზიაზე არა საუბარი. თავარ არხსეც. შენ თავარ არხსე. მეორე არხსეც. აჰა. ყველაფერში საერთოდ. აგრეთვე ჩემო ძმო, ძალიან დიდი მადლობა თქვენს მოწვევისთვის, წარმატებები შენს არ წარმატებები. აკაურობა სასათვეშენერ გარემოს რო გიქმნიან, უეჭველი და აგემონეთ. და ხო რა, ყველაფერს წარმატებები შენს. გამოიწვიეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და აკომენტარეთ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მარმელოს რო იყო ჩვენი მასმინძელი.
გამოიძახეთ ბოლტზე, მიაყოლეთ ორზე. ბოლტზე და ბოლტზეც. ო, აა. იცის რა ადამიანმა რა. დროებით.